Batumshi Chogburchi moqvarulta shoris saertashorisot turniri mimdinareobs turnirshi Batumis klubi Premiumi da Kievis Amatari asparezoben chempionatshi moqvarul Chogburtelebtan ertad patarebits igeben monatsileobas shejibdebaze Kievis Amatari tsels pirvelad asparezobs turniri 1 mayis daiqo da 5 mayis dasruldeba saertashorisot turniri traditsiulia da is qovelzliurat imarteba Turnirul მონაწილეობის მისაღებად Kievidan ჩამოვედი. Ვთვლი რომ თქვენს ქალაქში ჩოგბურთის განვითარების დიდი პოტენციალია. Მე ვნახე როგორ თამაშობენ პატარები და მოყვარული ჩოგბურთელები. ვისურვებდი რომ მსგავსი ტურნირები მომავალში ჩატარდეს. ჩვენი გუნდი ტურნირში წერს პირველად ასპარეზობს. Იმედი გვაქვს რომ მომავალში ქართველი ჩოგბურთელებიც ჩამოვლენ ჩვენს ქვეყანაში სათამაშოდ. Ტურნირი ტარდება ორ კლუბ შორის. ეს არის Kievის კლუბი ამატორი და ჩოგბურთის კლუბი Batumidan, premium. Ჩამოვიდნენ, ძირითადად დანიშნულება ამ ტურნირის არის, რა თქმა უნდა, საშეჯიბრო შედეგი. Მეორე, კიდევ უფრო ახლოს გაეცნო ჩვენს კუთხეს.